ახლოვდება 2014-2015 სასწავლო წელი ზოგად საგანმანათლებლო სკოლებსა და კერძო სასწავლო დაწესებულებებში. განსაკუთრებული სამზადისით ხვდება ახალ სასწავლო წელს ევროპული სკოლა. 2014 წლის ზაფხული ევროპულ სკოლაში დატვირთული იყო სარეკონსტრუქციო და სარემონტო სამუშაოებით. წელს წინა წლებთან შედარებით მნიშვნელოვანი სარეკონსტრუქციო მშენებლობა მიმდინარეობდა სკოლის შიდა ეზოსა და მიმდებარე ტერიტორიაზე. მიმდინარე კაპიტალურ სამუშაოებს მუდმივად აფიქსირებდა სკოლის სატელევიზიო სტუდია. აღნიშნულ მოვლენებს რამდენიმე სიუჟეტი და სატელევიზიო გადაცემა მიეძღვნა და განთავსდა სკოლის ვებ-გვერდსა და საკაბელო ქსელის ტელებადეში. ივნისიდან პროფესიონალ ინჟინერ-ტექნიკურ პერსონალთან, სამუშაოების მწარმოებელ მემონტაჟეებთან და ხელოსნებთან ერთად რეკონსტრუქციის პროცესში დამხმარეებად მონაწილეობდნენ ევროპული სკოლის უფროსკლასელი მოსწავლეები და კურსდამთავრებულები. შრომითი სემესტრის დროს განსაკუთრებით აღნიშნვის ღირსია ბრიგადის ხელმძღვანელების რეზი სამუშიას და ნიკა მელაძის წარმატებული საქმიანობა. უმეტეს შემთხვევაში ჩვენი ბრიგადა ასრულებს დანსანგრევ სამუშაოებს, ანუ ვანგრევთ კედლებს, რომელიც აღარ არის საჭირო, და შემდეგ ასევე ვზიდავთ სილას ცემენტის დასაგებად და ყველა შემდგომი სამშენებლო სამუშაოებისთვის. ასეთ სიტუაციაში პირველად ვარ, რთულია იმ კუთხით, რომ ძალიან ბევრი სამუშაოა, რა მალე ვიღლებით, სახლში რომ მიდივარ, ისეთ დაგძლევარ, რომ რა ვიცი, გარეთ გასვლის თავიც არამედ. ეს რაღაცა ტვირთვა და ზიდვა ძალიან რთულია, მაგრამ ეს მოსანგრევი პროცესი ძალიან მომწონს. სტიმულიც გვაქვს, რაღაც ჰონორალი არის, ანაზღაურებას გვიხდია. რომ იმისთვის დავთანხმდი და დამაინტერესა, მექნებოდი თუ არა შესაძლებლობა, რომ რაღაც სკოლას დახმარებოდი და კეთილი საქმე გამიკეთებოდი სკოლისთვის. დღის განმავლობაში ბატონი ვახტანგი მეუბნება, რა უნდა შეასრულოს ჩვენ ბრიგადამ და მე რაღაც ვანაწილებ სამუშაოს ყველა ჩვენ ბრიგადას შემავალი წევრისთვის. და ვცდილობ, რომ დროში, მოცემულ დროში ჩავეტიოთ და შევხვდეთ ჩვენი სამუშაო. დღიური გეგმა გვაქვს უფრო და შეიძლება ითქვას, რომ ზოგჯერ საათობრივად ციტრულა სამუშაოს დანიშნულება, თუ შეიძლება სხვაგან უფრო მეტი სამუშაო იყოს საჭირო და იქ გავუშვა, ვიდრე წინამდებარე სამუშაო გავაგრძელებინა. ყველა მონდომებულია და ყველა თავის სამუშაოს ასრულებს. სამუშაოები დასასრულს უახლოვდება. გამოიკვეთა ძირითადი კონტურები იმ სიახლეებისა, რითაც სკოლა ხვდება თავის აღსაზრდელებს. ევროპული სკოლის შიდა ეზოში აშენდა 6-სართულიანი კორპუსი, სადაც ძირითადად განთავსდება თანამედროვე ტექნოლოგიებით და მოწყობილობებით აღჭურვილი ლაბორატორიები და კლასკაბინეტები. სარემონტო სამუშაოები შეეხო აგრეთვე ევროპული სკოლამდელი აღზრდის ცენტრს კინდერგარტენს. გაფართოვდა ევროპული საბავშვო ბაღის შენობა, გარე პერიმეტრი და ეზო. დაირგო სხვადასხვა მარადმწვანე ნარგავები და დეკორატიული მცენარეები. სულ მალე დასრულდება ღია საკონცერტო კონსტრუქციის მშენებლობა. კონსტრუქცია გადახურულია სპეციალური მინით და ქმნის იდეალურ კომფორტს ბავშვებისათვის. საბავშვო ბაღის წინამდებარე ეზო მთლიანად შეიცვალა და გაკეთდა საბავშვო სათამაშო მოედანი. ეს ტერიტორია დაიფარება ხელოვნური ბალახით, იმისათვის, რომ ბავშვებმა უფრო კომფორტულად იგრძნონ თავი. ევროპული სკოლის შენობის გარე ფასადი და წინამდებარე ეზო ყოველთვის იყო საპრეზენტაციო სახე. თუმცა ახალი სასწავლო წლისათვის ის კიდევ უფრო გალამაზდა და მიიღო სკვერის ფორმა. შეიძლება ითქვას, რომ ევროპული სკოლის შიდა, ეგრეთ წოდებულ იტალიურ ეზოს მიემატა დასასვენებელი სკვერიც, სადაც არამარტო მოსწავლეები იგრძნობენ თავს თავისუფლად, არამედ მათი მშობლებიც. სკვერში გაკეთდა მცენარეთა მორწყვის ავტომატიზირებული სისტემა, რაც ხელს შეუწყობს მწვანე გარემოს მაქსიმალურად კარგ მდგომარეობაში შენარჩუნებას. სკვერში დაერგო უნიკალური მცენარეები. აქ წარმოდგენილია მტირალა არყის ხე, იაპონური საკურას სამი სხვადასხვა სახეობა, ესპანური სოჭი, რომელსაც სკვერის ცენტრალური ადგილი უჭირავს,
ასევე დაერგო კვიპაროსები, კედრები და გამოიხშირა სხვადასხვა საყვავილე ფართობები. ეგრეთ წოდებულ იტალიურ ეზოში ახლა მიმდინარეობს საჭრდილობლების შეცვლა რეკონსტრუქცია. მოსწავლეები მალე სკოლის ახლა დაპროექტებულ ორიგინალურად მოწყობილ ზამთრის ორანჟერეას იხილავენ. აქ ბავშვები ჩაატარებენ ცდებს და სხვადასხვა ტიპის ექსპერიმენტებს მცენარეებზე, ნიადაგზე, ნერგებზე. ორანჟერეა ბიოლოგიის ლაბორატორიის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია. ორანჟერეა აღჭურვილია ტექნიკური მართვის თანამედროვე სხვადასხვა საშუალებებით, მათ შორის დისტანციური პულტით. აქვე განახლდა ევროპული სკოლის ცენტრალური ბიბლიოთეკა. ამჟამად საგამოცდო კლას კაბინეტებში მიმდინარეობს სხვადასხვა თემატური პოსტერების განთავსება მონტაჟი, თვალსაჩინოების მიზნით. სკოლის პირველ კორპუსში ასევე სრულდება უნიკალური ლაბორატორიის რემონტი, სადაც სპეციალური პროგრამით, MLL პროგრამით მოხდება უცხო ენების შესწავლა დახვეწა. ახლა კი თქვენ ხედავთ გეოგრაფიის კაბინეტ ლაბორატორიას. აქ განთავსდება მაკეტები, რომლებიც დიდი ბრიტანეთიდან მიიღო ევროპულმა სკოლამ. ეს არის ხელოვნური მიწისძვრის, ვულკანის, ქარის და წყლის ამოფრქვევის მაკეტები. ლაბორატორიაში შესაძლებელი იქნება სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზე განისაზღვროს ამინდის პარამეტრები. ეს კი გახლავთ ახალი განახლებული ქიმიის ლაბორატორია, თავისი უნიკალური გამწოვის სისტემით და სხვადასხვა ტექნიკური მოწყობილობებით. აქვე დამონტაჟდა ინდუქციური ღუმელი, რომელსაც აქვს უსაფრთხოების დაცვის ყველა საშუალება. კეთილმოეწყო ფიზიკის ახალი ლაბორატორია, რომელიც თითქმის მთლიანად დაკომპლექტდა და აღიჭურვა სასწავლო პროცესისათვის საჭირო დანადგარებით. ბიოლოგიის ლაბორატორიაში ბავშვებს აკვარიუმი და უნიკალური ჯიშის თევზებიც დახვდებათ. სულ მალე მწყობში ჩადგება საბუნებისმეტყველო მეცნიერებათა კათედრის ლაბორატორია, რომელიც მოემსახურება ყველა ამ მიმართულების საგანს. ეს ლამაზი ოთახი სამხატვრო სახელოსნოა კინდერგარტენში. აქ ბავშვები დაეუფლებიან ხელოვნების სხვადასხვა დარგებს. აქვე განთავსებულია საკლასო ოთახები. სამი საკლასო ოთახი დაემატა საბავშვო ბაღს, რომლებიც ტრადიციულად განსაკუთრებული მხატვრული გადაწყვეტით არის გამორჩეული. სამუშაოები პრაქტიკულად დასასრულს უახლოვდება და აგვისტოს ბოლოს ყველა მშენებელი დაემშვიდობება სკოლის კედლებს.
სკოლის ევროპული დარბაზი ამჟამად დაეთმო იმ თანამედროვე ტექნიკურ საშუალებებს, რომლებიც უცხოეთიდან მიიღო სკოლამ და რამდენიმე დღეში დამონტაჟდება შესაბამის ლაბორატორიებში. სულ მალე სკოლის ტექნიკური პერსონალი და პედაგოგები ერთობლივად გაევლიან აუცილებელ ტრენინგ სემინარს და მოემზადებიან 15 სექტემბრისათვის, როდესაც სკოლა დიდი მოლოდინით და მრავალი სასიამოვნო სიახლით გაუღებს კარს სკოლის მოსწავლეებს. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ევროპულ სკოლაში.